მოგესალმებით. რონდელი სპონჩი ტრადიციულად ვაგრძელებთ ყველაზე აქტუალური მნიშვნელოვანი თემების განხილვას და ამ თემებთან დაკავშირებით ინტერვიუებს. ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და საინტერესო თემა, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანსა და ირანს შორის არსებული მზარდი დაძაბულობა, რომელიც რეგიონს პირველ რიგში ეხება, რა თქმა უნდა, და მე აუცილებლად ცდება მის ფარგლებსაც, როგორც უფრო ფართოდ ახლო აღმოსავლეთის კონტექსტში განსაკუთრებულად, ისე უფრო გლობალური თვალსაზრისით. აი ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ცხადია ჩვენს საუკეთესო ექსპერტს ამ მიმართულებით, ჩვენს კვლევარს ზურა ბატიაშვილს ვთხოვეთ ინტერვიუ. მოგესალმები, ზურა. Პირველ რიგში რო გავერკვით, რა ხდება, რას ვერ იყოფს ირანი და აზერბაიჯანი, რამ გამოიწვია ეს მათ შორის არსებული დაძაბულობა? მოგესალმებით. მართლაც უპრეცედენტო დაიძაბა ირანსა და აზერბაიჯანს შორის დაძაბულობა და ხედავთ აშკარად ესკალაციას ორივე მხრიდან მათ შორის ამ ესკალაციას. მიზეზი ბევრი მიზეზი სახელდება, მაგრამ ჩემი აზრით უპირველესი მიზეზი, რომლიდან სხვა პატარა მიზეზები წამოვიდა, ეს არის შედარებით პატარა, ეს არის ალბათ ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ შეცვლილი ძალთა ბალანსი რეგიონში და ირანი გარკვეულწილად გრძნობს თავს ამ მიმართულებით საკმაოდ არაკომფორტულად შეცვლილ ამ ძალთა ბალანსში, ხედავს თურქეთის გავლენის გაზრდას აზერბაიჯანში, ხედავს ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ გაძლიერებულ ამ აზერბაიჯანულ ნაციონალიზმის გაძლიერებას საკუთარ ტერიტორიაზე. აი აქ მინდა ჩაგეკითხო, მახსოვს რომ ყარაბაღის ომის მიმდინარეობის დროს ირანი საკმაოდ მოზომილ განცხადებებს აკეთებდა, ასევე რომ ტერიტორიები უნდა დაიბრუნონ. აი რა შეიცვალ, რა დაინახეს ახლებურად მათ აი ამ განვითარებებში ამ ერთი წლის განმავლობაში? მართალი ბრძანდებით, განცხადება მოზომილი იყო და ამას თავისი მიზეზები ჰქონდა, იმიტომ რომ ერთი, ირანი ისევე როგორც ყველა სახელმწიფო უჭერს მხარს ღიად აქტიურად ყველა ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას მხარს და განსაკუთრებით აქ ვერ გაიქცეოდა ეთნიკური აზერბაიჯანელების ფაქტორს თავის ტერიტორიაზე, თუ გასაგები მიზეზების გამო მათ ვერ გაანაწყენებდა, ასე ვთქვათ. მაგრამ მეორეს მხრივ, მას შემდეგ რაც ეს შეიცვალა, ხო, სიტუაცია შეიცვალა თავის გადმოსახედიდან არა თავის სასარგებლოდ და ამას მოყვა შემდგომში გაძლიერებული თურქული გავლენა აზერბაიჯანში, რომელიც ყოველ მხრივ შესამჩნევი არის. ამას მოყვა ერთობლივი სამხედრო წვრთნების უფრო დიდი მასშტაბებით ჩატარება იგივე აზერბაიჯანში და სადაც სხვათა შორის ბოლოს წინა წვრთნებში უკვე პაკისტანი ჩაერთდა, პაკისტანი მოგახსენებათ ირანის მოწინააღმდეგეა და აზერბაიჯანის მხარდაჭერია და თურქეთის მხარდაჭერია და ასევე ირანისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ისრაელის ფაქტორი და თეირანში მიაჩნიათ, რომ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე გარკვეული ისრაელის სამხედრო დანაყოფებიც არის. ეს მაშინ, როდესაც სულ უფრო აქტიურად მიმდინარეობს საუბარი იმაზე, რომ მას შემდეგ, რაც ძალიან ახლოს მივიდა ირანი ბირთვული იარაღის შექმნის ტექნოლოგიამდე, რომ ისრაელმა შესაძლოა შეტევა მიიტანოს, სამხედრო შეტევა მიიტანოს ირანზე და ამასაც უკითხეს ირანი, იმიტომ რომ ამას მიიჩნევს, რომ ჩრდილოეთიდან შესაძლოა. რამდენად რეალისტურია, ზურა, აზერბაიჯანის პრეზიდენტის განცხადება ვიდეო გავრცელდა ჯაბრაილიდან ირანის მიმდებარე მოსაზღვრე ტერიტორიიდან, რომ აი არც ერთ სახლიც კი არ არის, არც ერთი ებრაელი აქ არ არის, ანუ ის ამას უარყოფს შეძლების და გვარა და ოფიციალურად ახლა უმაღლესი დონიდან ამის უარყოფა მოხდა. რამდენად რეალისტურია, რომ იქ მართლაც არის რაღაცა მნიშვნელოვანი ობიექტები, რომლისაც ეშინია და რომლის გამოც შფოთავს ირანი და ამხელა ამბავი გამოიწვია ამ ყველაფერმა? და მეორე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელზეც
albat şemdeg națiilşii unda visa ubrat, schadi aris saczau monacueti de repani romelis mas principşii truitaus zâlian nişnulovan națiilş danarşen disam carosi regiunş. Mogesneva, tahlovit, tatidris, țin, mihavi, arabahši, da, ima specialul gradacenom viuzuent, magas. Arabahši, mačoši, ebrelši, im copie vodi, atkom, da, ikaraperie, sedentual, sačino, taraperie, arčanost, kvat, aristura, israelis, am turunat celebida. Svatașoris, im dros, ustat, čunšekuta, iranis, sagarul, sakuta, ministrul, smo odgili s vizitii, ho, on, jesu, koja, ahdam, še, irodesat, vikavitik, nahet, romik, im hope, vod. Datkom, da, jese, hela, rebica, obari, aris, tuar, aris, sotat, znelia, ertirat, da, nam dule, bitvicit, aris, isrom, Israel lisi copna sa se odcuat adanașa ulips macioris Azerbaijanul Hares Teirani, Azerbaijanul Warcops, vicit isrom, Israelis armoebul drone, zalian activurat, aris chartuli, Azerbaijanul Sheira, zalian și zalian integrirebuli, da, esat kmaunda, adviliari kneboda, specialiste, vismonacilovis gare, Sheira kneboda, da, se vesa obaria imaze. Romelic zec oficialul gansha de varga kete bună, magram ucot bevri cersom, Azerbaijani idu lops israelis armoebis sahairo tadocis sistemeps, sakmaut zirat gire buls. Ai amati ertoblioba, kmnis albat teheranistvis am șeșpotebas, romelsac uhedavta, romelis gamot samkhela aktivurobari, macioris samkhedro. Seriozul s-a mhedrat în cofe, vizga da strola, da macioris, gușin, sagamus, ucă, gacita informația, iranul mediași, rom, s-a mhedrat sa desanto, sa hairo sa desanto, națiile biga da strola, citile, ce mi-am atulebit. Rače heva, meore națiilski, tuis, terepne bișe sa hef, mă vreau să ne bat, iseu, arabah, meore omișem deg, ga formul, sam și dogoșet, am hobis. Iar te muhli, am de repne pse heboda, da, robot sta la cinis coridori unde se cumeli cu drumul smart la cei cumna, a se vei unda gahsnili o, nahceva sa da, dar arce în Azerbaijan, da, ma ca și rebelixa, romelica, drem de ar sul deba, dar romelsa sa Azerbaijani, da, jine bit moit hos, am ișe sul deba, moit hos, turketiț, im torom. Fizicurat zalzet zneli aris, nahceva sa da, dar arce în Azerbaijan șori surtie, tova este de voda ane, iranis, saharos, surtis, gamukenebit, sa, da, mogi se nebat, saharos transport zalzet zuirisi, amoneba, ahte voda, sakartolo, turketis, gaulita, eset, dro, pulida, didi energia, miops, uklet, esaris, erter, zirita, dimot, honom, tunca, amazet, imașem de grad, uvar opil, ikna, Somkheti smkhridan aseti shesadzlebloba Azerbaijanis prezidentma gaaketa minishneba rom es sheileba zalitats ganxortsieldes da Saqmaot khisti ganxadeba da es zalit ganxortsielda mashin ai ak daemata Iranis sheshpoteba kidev erti sakitkhi radgan mashin Irani gznobs tavs turkul Azerbaijanul kalshi mokceulat sadats chaeketeba misi gadmosakheidan gasasvleli somkhetze sakartoloze rusetze shavzvaze europisken damakavshirebeli satransporto derepani da amas kidev isits emateba rom somkhet iranis damakavshirebeli sakhmeleto gzis erti monakveti meore omi kharabakhs meore omi shemde gadavida azerbaijanis kontrolis ik azerbaijanul momkharem daakava ori Mzgoli, satvirto mankanebis, da, Azerbaijanul Hares, Sakusejirom, Isin Chartulihnen, Karabahtan, Iranis, Aralegalu, Acerobașita. Dragul, Sambobin, Teli, Ambavi, Mzgolevis, da, ca e bidan. Esupul, albat, eseti. Sababi. Sababi, oidre, mizez, mizez, imbonia, romaris, isevrat, ceranul, isaubret, Karabahis, meure, șemdec, șețul, real. Regionis, da, am holod, regionis, nișnelovan, matamașevze, isaubret, da, turcul, azerbaijanul, alianțis, cantkicebaze, isaubret, schadia, irans, haos, situații uri, mai ins, istoriul, strategiul, mocaușire, rusetis, federația. Iranis sagareo sakmeta ministri, ahali prezidentis
არჩევის შემდეგ პირველი ვიზიტი იყო ამ საგარეო საქმეთა ministris რუსეთში პრესკონფერენცია რომელიც გამართა მათი შეხვედრის შემდეგ რუსეთის საგარეო საქმეთა ministrმა ლავროვმა მაქსიმალურად აისინა აირიტა ამ თემაზე საუბარი ძირითადად იყო ბირთვულ შეთანხმებაზე ამერიკის შეერთებული შტატების შესაძლო დაბრუნება, ბლინკენთან ჰქონდა მას სატელეფონო საუბარი და ასე შემდეგ და განიხილეს ეს თემა. რაც შეეხება მის ირანელ კოლეგას, ირანის საგარეო საქმეთა ministrმა ძალიან ისე აქტიურად და ინტენსიურად გაამახვილა სკლად, შეიძლება ასე ითქვას, ფოკუსირება მოახდინა აზერბაიჯანის თემაზე, რომ აწუხებთ ისინი ამას როგორც პრობლემას ისე ხედავენ და რა თქმა უნდა სიონისტური ძალების ესე თქვა ხელს ხედავენ ყველგან და ყველაფერში. რამდენად ხანგრძლივია ესე ვთქვა რუსეთის ეს ნეიტრალური პოზიცია ეს ერთი და შემდეგ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი გადავაბამ პარემ ამ შეკითხვას ისევ გახმიანდა 3+3 ფორმატის შექმნის და როგორც ჩანს საქართველო არის ერთადერთი რეალურად რომელიც თავს იკავებს წინააღმდეგია შეიძლება ასე ითქვას ამ ფორმატში გაფორმების ოფიციალურ განცხადებების დონეზე მაინც ასეა ყოველ შემთხვევაში 3+3 ფორმატის შექმნა რამდენად კიდევ უფრო რეალური და სამსხის მატარებელი გახდა ჩვენთვის. დავიწყოთ კითხვის პირველი ნაწილიდან, რა თქმა უნდა. ეს ვთქვი ორი კითხვა გადავაბა, რომ ჩავეტიათ. კი, რა შეიძლება პირველ ნაწილს, რა თქმა უნდა, თურქეთი მარტო არ დატოვებდა აზერბაიჯანს და სასწრაფო წესით გადაისროლა სამხედრო ნაწილები და სამხედრო ტექნიკა, ხოთა შორის საქართველოს საჰაერო სივრცის ნიტოს სხვანაირად ვერ უკავშირდება და დაიწყო უკვე ამ წუთებში მიმდინარეობს ერთობლივი სამხედრო წვრთნები აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. ეს გასაგებიც არის და ნუ მოკავშირეები არიან საერთო ენით, საერთო კულტურით, წარმომავლობით და ასე შემდეგ. ამავე დროს ხედავთ ირანის მცდელობებს, რაც შეიძლება მეტად რუსეთი ჩართოს ამ საკითხში და რუსეთის მხრიდან ზუსტად იგივე სცენარი მეორდება, რაც იყო ყარაბახის მეორე ომში, თითქოს ნეიტრალიტეტი, თითქოს არაფერში ჩარევა და იმ შემთხვევაში ხედავდით ჩვენ რუსეთის განცხადებების დონეზე თითქოს აქედან თავის არიდებას, მაგრამ რეალურად მაშინაც ხედავდით სამხედრო აქტიურობას და ახლაც ხედავთ ბოლო 3 დღის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მოძრაობს საჰაერო კავშირი სომხეთთან და რუსეთის სამხედრო სატვირთო თვითმფრინავები IL-76-ებით ხდება სამხედრო ტექნიკისა და შესაძლოა სამხედრო ძალის დამატებაც სომხეთში მდებარე რუსულ ბაზებს. რუსეთი ალბათ დიდი ალბათობით დაელოდება მოვლენების განვითარებას, როგორც ეს იყო ყარაბახის შემთხვევაში და ბოლოს გამოჩნდება თავისი, ასე ვთქვათ, პოზიციით, რომელიც შეიძლება გადამწყვეტი იყოს, ისევე როგორც ყარაბახის შემთხვევაში იყო გადამწყვეტი. როგორ ფიქრობ, ბოდიში აქ ჩაგერთვები? როგორ ფიქრობ, დაელოდება? მე მგონია, რომ შენი პოსტები და სტატუსებიც ნახე და სტატიაც ნახე, ირანი არ არის სომხეთი. აქ ესე ვერ მოხდება, რომ რაღაცა ნაწილები დაიპყროს, ტერიტორიები დაიბრუნოს ან დაიკავოს და მერე ჩაერთოს რუსეთი. ჩემი გადმოსახედიდან, როგორ ფიქრობ შენ? მანამდე მიიღებს ძალისხმევას და ამ მომრიგებლის და შუამავლის როლს ითამაშებს? ირანი რა თქმა უნდა არ არის სომხეთი, ახლა სამხედრო არც სამხედრო პოტენციალით, არც ეკონომიკით და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ძიმე ამერიკული სანქციების ქვეშ უწევს, ემბარგოს ქვეშ უწევს ცხოვრება ირანს და ეს ძალიან თვალნათლივ სამხედრო ტექნიკაზეც აისახება, ხედავთ სამხედრო ცნების დროს, რომ საკმაოდ მოძველებული ტექნიკა არის, მაგრამ ამავე დროს მას აქვს რაკეტო სისტემები განვითარებული, მას აქვს ეს დრონების სისტემები საკმაოდ განვითარებული, ანუ მას აქვს თავისი ძალა და თუ შევხედავთ მსოფლიო ასე ვთქვათ კვალიფიკაციას სამხედრო ძალების სიძლიერის რანგირებას, ნახავთ რომ ირანი მე-14-ია მსოფლიოში, ანუ ეს არ არის ხელწამოსაგრავი ძალა. აზერბაიჯანი 62-ე არის, თუმცა აქ აუცილებლად გასათვალისწინებელია თურქეთის ფაქტორი, რომელიც
თავის მხრივ მე11-ია და თავის მხრივ ნატოს წევრი ქვეყანა არის, მაგრამ იგივე აზერბაიჯანს გარკვეულ სეგმენტში უპირატესობა გააჩნია და ეს პირველ რიგში არის დრონები და ყარაბაღის მეორე ომის დროს დავინახეთ, რომ ეს ძალიან ეფექტურია და ძალიან, ასე ვთქვათ, დიდ როლს ასრულებს აზერბაიჯანული არმიის სიძლიერის და დემონსტრირებაში უპირატესობის მოპოვების თვალსაზრისით და ეს ამავე დროს იმასაც მიანიშნებს, რომ ომის წარმოების ტაქტიკა იცვლება სრულიად, ახალი ეპოქა დგება და ყველა უნდა გაითვალისწინოს ეს და არ უნდა იყოს ისე, რომ აი რამდენი ჯარისკაც მყავს, ამით დაითვალონ სიძლიერე. და რამდენი თვითფრინავი. რამდენი თვითფრინავი ყავს, ან ასე შემდეგ, ან რამდენი ტანკი. 3+3-ის პლატფორმას რომ დაუბრუნდეთ, რამდენად რეალისტური გახდა კიდე აი ამ განმოვლენების განვითარების და ძაუნახნა საქართველო რეალურად. 3+3 ოფიციალურად კი განცხადდა როგორც თურქეთის ინიციატივა, მაგრამ რეალურად ყველა მიცის, რომ ეს რუსეთის ამბავი არის, იმიტომ რომ რუსეთის პირდაპირ განცხადება საქართველოს ღიად ვერ დაეთანხმებოდა. მაგრამ გარკვეული შფოთვის საგანი არის ისევ დაბრუნება რუსეთის მხრიდან და ისევ ამის გაჟღერება და თითქოს საქართველოს რაღაცას აპირებს ამ მიმართულებით. ეს ჩვენთვის შეშფოთების საგანი უნდა იყოს და არა მხოლოდ ჩვენთვის, ალბათ დასავლეთიც უნდა გააქტიურდეს, იმიტომ რომ საქართველოს მარტო ძალიან გაუჭირდება ამხელა ასეთ გარემოში, თუ ყველა მეზობელი ძალიან აქტიურად იქნება ჩართული იმაში, რომ 3+3-ში საქართველო მიიღოს მონაწილეობა, მარტო გაუჭირდება და აქ ჩვენ გვჭირდება დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერა. ჩვენ გვჭირდება ის, რომ მარტო არ დავრჩეთ რეგიონში და 3+3-ში აშკარად მარტო ვრჩებით, იმიტომ რომ თურქეთი კი არის ნატოს წევრი ქვეყანა და ჩვენი მოკავშირე, თუმცა ამ და აზერბაიჯანი ჩვენი მოკავშირე, რა თქმა უნდა, ისე როგორც კარგი ურთიერთობა გაგვაჩნია სომხეთთან, ირანთან, მაგრამ რუსეთთან მარტო დატოება ოკუპანტ ქვეყანასთან გრძელვადიანი თანამშრომლობა შეუძლებელი არის და აქ არ არის წარმოდგენილი ჩვენი მთავარი დასავლელი პარტნიორები, ევროკავშირი და შეერთებული შტატები და ასეთ ფორმატში მონაწილეობა, მით უმეტეს რუსეთიც, ირანიც და თურქეთიც გარკვეულწილად, არათანაბრად, მაგრამ სხვადასხვა დოზით არიან დასავლეთის მხრიდან სანქცირებული ქვეყნები. თურქეთის შემთხვევაში ეს უფრო სიმბოლურია, ზომიერი რუსეთთან და ძალიან, ესე ვთქვათ, ძლიერად წარმოდგენილია სანქციები ირანის წინააღმდეგ. ეს არის გარკვეულწილად ანტიდასავლური კოალიციის შექმნის მცდელობაც მოსკოვის მხრიდან, სადაც რა თქმა უნდა სუსტი რგოლებიც აქვს და თურქეთი ამ შემთხვევაში სუსტი რგოლი არის, იმიტომ რომ ნატოს წევრი ქვეყანა არის და ალბათ აზერბაიჯანიც შიგნით დაჯგუფდება, 3+3 ალბათ შიგნით დაჯგუფებული იქნება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საქართველოს ყველანაირი წინააღმდეგობა უნდა გავწიოთ, რაც შეგვიძლია, რომ არ ჩაგვითრიონ ამ 3+3-ში. კი, ცხადია ეს, თუ აი ესეთი ფარული მოლაპარაკებების საგანი არ არის ერთნიშნულოვნად ჩვენი ქვეყნისთვის. ამ ფორმატში მოხვედრა რეალურად ძალიან დამაზიანებელი და ძალიან ნაღმებით სავსე იქნება და ხიფათის მომტანი იქნება ერთნიშნულოვნად, კიდევ უფრო მეტად დაგვაშორებს ჩვენს დასავლელ თავარ პარტნიორებს და ჩვენს სტრატეგიულ სამიზნეებს და ვერც ერთ შემთხვევაში ნამდვილად ვერ მიგვაახლოვებს იმ ყველაზე მთავარ ამოცანას, რასაც ჰქვია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. შესაბამისად, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ძალიან საინტერესოა მართლაც ყარაბახის ომის მეორე ომის ერთი წლის თავზე როგორ ვითარდება ირანსა და აზერბაიჯანს შორის ეს ურთიერთობები. რეალურად მართლა ტექტონიკური ძვრებია ჩვენს რეგიონშიც, უფრო ფართო კონტექსტშიც და ეს მოვლენები კიდევ განვითარდება. მთავარია ქვეყანა იყოს ამისთვის. რა თქმა უნდა, ამ მოვლენებს თავის გაგრძელება იქნება და
picro frunză, zăzăța interesul icneba, ragat zeleba, măcuba, am dat zeleba. Zura, am cuthit. Rum s-a aricostat, didi imediat, roie s-a argada izdeba, realura, samhedro, conflict și da, pe dispireba și picro prom, mainz, seti, rheuit, da, sakma, da, zabulu, bismahali, temperaturi, te sustie, te ubi, gag zeleba, es mole nebi, ese gan vitalde. Radkma, da, ce anime, cito, trom, es pirda, pirda, cel, da, pirda, pirda, și ar gadava, da, pirda, pirda, samhedro, conflict, ce ar gada izdeba, magram, rogur, ar ne da, suldes, es, da, pirda, pirda, Masek neva, cel va diani efecti, eti martivi mizezis camo imtoro. Is situația, romelmat șekna es dadzabulobis kera, ar armobhvila da, albat uahloes hanshi, nakelevat mosolodnelia, rom zireulat rameșei tsalus, amitom, rogur tsarne da suldes, es da piris pireba, eti masek neva, tavisiga gzeleba da, meore, ეს დაპირისპირება ადვილად არ აღმოიფხვრება, შეიძლება ეს წლები და წლეულები აგრძელდეს. ნახოთ, ნახოთ, მქონდეს შვიდობის იმედი. Დიდი მადლობა ზურა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. Დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე.